Samo. I can't see why. I can't see how. Peter Hamelis სიმღერა არის ძალიან ორიგინალური, ეგეთი მუსიკალურ ბაზარზე ალბათ არ არის. ფაქტია, რომ Peter Hamelis ეს სიმღერა, რომელსაც Tamta ასრულებს, არის ძალიან კარგი, ძალიან თავისებურად, ასე ვთქვათ, ახლოს Tamtastan. ესე აღმოჩნდა მე, რაც ძალიან გაგიკვირდა, მაგრამ ვიცოდით, რომ Tamta ამას ძალიან კარგად გაართმევდა თავს. პირველ რიგში, იმიტომ რომ კარგი გამოთქმა აქვს Tamtas. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Იმ ქავის, რომელსაც ჩვენ შევასრულებთ კონცერტზე, არის ერთმანეთისგან მართლა განსხვავებული და რაღაცა საინტერესოდ მიოწოდეთ ამას, იმიტომ რომ რაღაც შენტელილია, რაღაც პატარა ნიუანსები, რომელიც არის ცოტა არ იყოს და საინტერესო. Tamta Tskhvitavas და ჩემ ხრიდანაც და მთლიანად ორკესტრის ხრიდანაც. Tamta არის განსხვავებული ტიპაჟი, ასე ვთქვათ. ამიტომ ეს ყველაფერი არის მართლა ესეთი დასაფასებელი. Tamta დისკი არის ლიცენზირებული პროდუქტი. ეს ნიშნავს იმას, რომ საავტორო უფლებები ყველა ავტორის, კომპოზიტორის და ტექსტის ავტორის, როგორც ქართველის, ისე უცხოელი ავტორის, იქნება სრულად დაცული. ბაბა, ხო? რეკორდსი ცდილობს იმას, რომ ზუსტად საავტორო უფლებების დაცვის კუთხით დაამყაროს ის ტენდენცია, რაც მსოფლიოში მიმდინარეობს საავტორო უფლებების დაცვის კუთხით. ჩემი არანჟირება და შესრულება გამოვიდა უფრო სახასიათო. Да, оригинали схванаирия. Да и Смендлс აქვს იმის შესაძლებლობა, რომ მოისმინოს ორივე და შეადაროს. Till I found you out one night.